მაყურებელო, დღეს მე წარმოგიდგენთ Hello Neighbor Part 8 სეზონი 2 მეგობრებო, ვაგრძელებთ Hello Neighbor-ის გადაღებას და თამაშს ასევე და ჩვენ ვართ უკვე Act 3-ში, როგორც გახსოვთ, ანუ Act 3-ში. ხო, Act 3-ში უფრო სწორად, ესე უფრო ანუ სწორად ითქმება ჩემი აზრით და მოკლედ წინაზე შევჩერდით, აი აქ ბოლოს გადმოვედით, ზუსტად ამის ფერი როგორც ვისაც გახსოვთ, ანუ არაფერი გავუკეთებია საერთოდ და ხო, აი იქ ვიყავით გაჩერებულები და მოკლედ აქედან ის საიდანაც შევჩერდით, იქიდან ვაგრძელებთ და მოდი შევალ ახლა უცბად გადავევლე წყალს. და ეგ არის. всё, ცოტა ტუალეტი მოვითოვეთ. ნორმალურად ხელპირი. ვა! ეს მაინც ბოლოს რატომ იღება? აი ვერ ვუღავ. და გადაივლო, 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 გადაივლო. всё, ეგ არის. რა გავიდეთ ვაიმე კარებზე კაკუნი, ეხლავე, ეხლავე. აჰა, წერილი შემოგვიგდეს, აჰა, აიღე რა მჭირს. ბოდიშით ხალხო ცოტა დავიბენე. ისე დავიწყე ვიდეო, რომ რა ვიცი და ხო, ასევე შეგახსენებთ, რომ მეგობრებო, ვიდეოს დალაიქება რათა გავწყდეთ, არხის გამოწერას ზარისყი ლაიქის გააქტიურება, ეს ვიდეო გავაყვანოთ 15 ლაიქზე და გამოვა Hello Neighbor-ის შემდეგი ვიდეო. მოკლედ წინა ვიდეო მეგობრებო ავიდათ 25 ლაიქზე თუ 24-ზე, ზუსტად არ მახსოვს, ზუსტი ლაიქების რაოდენობა მახსოვს ეგ რაოდენობა, მე როგორც გადავთვალე YouTube-ზე, მაგრამ ანუ ანუ რამდენიმე საათის შემდეგ, ერთი საათის მერე, ნახევარი საათის მერე თუ ორი საათის მერე, როდესაც იყო, ანუ რომ შევდივარ YouTube-ზე, რას ვხედავ? ანუ შევედი და მეორე დღეს მქონდა 19 ლაიქი მარტო ვიდეოს და მეთქი რატომ თქვი და მე YouTube-ზე, ანუ ჩემი აკაუნტებითაც დავალაიქე და ეგრე ავედით რა მოკლედ და მოკლედ გამიკვირდა და მეთქი რატომ თქო და 9-10 ლაიქი მოაგროვა ბოლოს, მაგრამ არა უშავს მაინც ორი ლაიქი კი დააკლდა, მაგრამ თავიდანვე შესრულდა ძმაო სიტყვა და სიტყვა სიტყვაა და ამიტომაც მეც ავიღებ Hello Neighbor სეზონი 2 ფართი 8-ს. Kelvom out ვერონ კრობს. Kelvom out ვერონ კრობს. ხო, როგორც იკითხებოდა, ანუ მან ანუ დაწერილი ისე წავიკითხე რა ვიცი. და ხო, ასევე ხალხო, ვინც და არ დაკვირვებული ხართ ეხლა კარგად აი ამ ცოტა გამსხვებული ერთ წუთი. დაგიბრუნდით მეგობრებო, როგორც ხედავთ, ვაგრძელებთ ვიდეოს გადაღებას, არ გვაქვს ის გასაღები. ხო, სამწუხაროდ ჩემი ძმა შემომივარდა ოთახში და დაპაუზება მომიწია ვიდეოს. და მაგაზე დიდი ბოდიში და გავაგრძელოთ თამაში და აი ესეთი ბნელი, ანუ ბნელი ტექსტურები რო აქვს, მე ბოდიშით ხალხო და ამ ბოლო დროს Hello Neighbor-ში რაღაც ესეთი ტექსტურები რო არის, ცოტა არ მომწონს სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ ძალიან ცუდს ხდის და აქ როგორც გახსოვთ, ხო მეგობრებო, ხო აქ გამოიარა სულმა და ხო ასევე იმ ნაწილს მოგიყვებით, უცბად სანამ გადავალთ უკვე სიზმარში, ნუ ხო სიზმარი ყველას მეგხსენებათ დარწმუნებული ვარ ჩემი ვიდეოებიდან და აგ ეს სული რომელზეც ვლაპარაკობდი ახლა და იმენა შავკანიანი სული მგონია ჩემი პერსონაჟი რა უბედურებაა ეს. ხო და ასე ვამბობდი. მოკლედ მეგობრებო, იმ სახლში რო ვიყავით რა ქალაქში, ანუ დაეკის რა მთავარ პერსონაჟს გადასახადი, იმ წერილში ეწერა რომ ანუ თქვენი გაგვაქვთ გადასახადები, ანუ გადასახადები გაქვთო და მაგის გამო თუ არ გადაიხდით საკმარისი რაოდენობის თანხასო, ანუ მოგიწევთ რომ დატოვოთ ეს ბინაო, ანუ კონკრეტული სახლი ქირით იყო თუ კი არა, ხო ქირით ცხოვრობდა, აშკარად ეგრე გამოდიოდა, იმიტომ რომ გადასახადები უწევდა და თუ ნაქილოები ქონდა ხო თანხაც. და მაგის გამო რადგან ფული არ ქონდა, გადმოვიდა აი ამ თავის ძველ სახლში და მოკლედ დაბრუნდა და ხო, აი აქ უკვე როგორც ხედავთ, ის სიზმარი ხდება და ახდა, რომელიცშიც ანუ თავის შვილი ჩაკეტა მეზობელმა, ანუ მისტერ უილსონმა და მოკლედ აი ესა და ეს ხდება უკვე როგორც ხედავთ ყველანი ძალიან კარგად და გავიხვიძეთ აქ უკვე როგორც ხედავთ და გავაგრძელოთ მოდით თამაში თან. მოდი, კარგი, ეხლა ამ ისტორიების მოყოლა მგონი დავასრულეთ თავიდან ბოლომდე და თუ რამე გამომრჩა მეგობრებო, წინა შემდეგ ვიდეოში აუცილებლად შევახსენებთ რა, ანუ ამ ვიდეოში უფრო სწორად და შემდეგ ვიდეოსთვის აუცილებლად მოგიყვებით, პირობას ვდებ მაგას მე. და აი ეს წებო რატო ტალება თვითონ ესე ვერ ვხვდი.. გადადი, გადადი, მალე, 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 მალე. ავიდე ახლა პირველ რიგში. კაი, არ იყავი ნეიბორ და ხო მოკლედ აი ეგ დავამღავ მეგობრებო, კარგად და ანუ სწორად გადასვლა და დაახლოებით აი აქედან უნდა გადახდე ესე და უფრო ადვილად გადახვალ და ორმაგი ახტომაც თუ გაქვს აღებული, ანუ ორმაგი ახტომის ძალაც მთლად უფრო უკეთესია და გაიადვილებ, იმიტომ რომ შედარებით ადვილი გაგიხდება უფრო და უფრო აი ეგრე გადასვლა. კარგად იყავი, მადლობა რომ დამტოვე. კაი, ავიდეთ აქ და ხო, იმედი მაქვს ცოტა მახეებსაც დაამატებს, იმიტომ რომ ჩვენ ხო იცით სირთულეები გვიყვარს ხალხო, არ დაგავიწყდეთ. მე ხო იცით ყოველთვის მახსოვს ეგ ყველაფერი, ძველებური ხრიკები მეგობრებო ჩვენი. კაი, ჩამოვტყვეთ ეს მეორე ფანჯარა. აი ესე უნდა გადახდე დაახლოებით, მაგრამ აი აქ რანაირად ვეჯახება მაშინ კარების კუთხეს ეგ ვერ დავამღამე. და დაგვიჭირა ჩემი უაზროდ ვერ გადახტომის გამო, თუ არა გადახტომის გამო, ფანჯარაში არა გადახტომის გამო და მოვიდა ნეიბორი, დამინახა და დამიჭირა. მაგრამ იმედი მაქვს, რომ ახლა უფრო ადვილად ავა. დარედით. მოწკამია როგორც აბანოში იქნება მოისმენთ. არა. კარგი ნეიბორი იმედი მაქვს აქვე არ არის, თორე თუ დამინახა. აი უკვე მე ხო იცით პიზდეც. აი ამაზე ვიძახდი, ესე უნდა გადავსულიყავი მთელი ეს დრო და აჰა, შო. ნუ დავდგათ ეს კამი, აი აგერ. იმიტომ რომ აი ეს გვჭირდება. ოპა, აი აქ ასასვლელია და ვახ, შენი. ოპა, იცადეთ ოდნავ. აი ესე იყოს და всё, რაღაც ეგრე გავაღოთ ახლა სკამებით. გან უფრო სწორად აი ეს მოკლედ რომ ვთქვათ, კარი და ჩამოვტვრიოთ ყველა ფანჯარა, რადგან უფრო ადვილი იყოს ჩვენთვის გადასვლა მერე, უფრო. და ვა! უი, ისე მისროლია რომ ჩატყდა უკვე. მე შემდეგი ფანჯრები, ოპა, სკამი გაქრა. თავის და სამწუხაროდ. აქ ეს ორივე დავაგდოთ და ხო, ესაც. მოდი ერთ ყუთს ავიღებ შენ, აი ამის მერე. გასაღები ავიღოთ. გავედით აქ და აქეთ რატომ აღარ გამოვედი ბოლოს ეგ და ვერ მე თვითონაც და მოდი არა მაგრამ მკითხოთ რატომ. შენი ესე და ავიღოთ ეს მაგნიტი და მოკლედ ავიღოთ ეს გასაღები. ესე გასაღები ავიღოთ და 8 წუთია უკვე ვიდეოს ვიღებთ. ნაის, ნაის. ერთ წამი ეს გასაღები დავაგდოთ ძირს და გადავაგდოთ ეს კამი დაბლა. და ხო, აწი უკვე იქიდან გადამხტომაზე აღარ მოგვიწევს წვალება და ეს გასაღებიც უკვე მოშორებული იქნება. ეს აქ ოთხიანზე მიდევს ეს გასაღები და მოვიწყდა და გურჯი რატომ მეგონა რომ მე ოთხიანზე არ ვკითხოთ. კაია, კაი, გავაღეთ ეს, მოკლედ ეხლა ეს რო ეს ყუთი. გავაღოთ შემდეგ აი ეს და მოკლედ ავიღოთ მოდი ეს ჩვენი პირველი ძალა, რომელიც აი აქ გვაქვს. და ცოტა არ იყოს და ალბათ დამეთანხმებოდით, რომ ტანჯვით იღება ასე ამ ბოლო დროს და ეგ ვა, შენი ხალხო ამას უყურეთ. კიდევ კაი ნეიბორმა ვერ დამინახა, დაინახეთ ხალხო ამ მომივიდა გავიბაკე აქ. ანუ what are you doing bro? აი აქ თავის ტყტუნავდა და ვერ დამინახა ტიპმა რომ ამოვიდა. მაგრამ აქეთ არ გამოუხედია და რას დამინახავდი მეც მაგარი კითხვებს ხო დებილივით. მაგარ დებილურ კითხვებს. სავსავ არა. სვავ, სვავ. კაი, ავიდეთ ახლა მოდი ამ სისულელე საუბართან ერთად ზევით. კიდევ კაი, ქოლგა ავიღე იქიდან და. ცოტა არ გაგვიმართლა. და მოდი მეორე ყუთი ჩავალოთ. რადგან უეჭველი ვიზნობ ფული, რომ მალე რაღაც ცუდი მოხდება. მიდი, ავიდა, ვა! კაი, ვედრა იყოს. არ გადავარდი. შიო, ეგაც ეგრე, ავიღოთ ეს პირველი ძალა, ეს სკამი ავიღოთ, გამოვაღოთ კარი და ამ ყუთს შევინახავ, იმიტომ რომ მაინც რო გამოვალ აქედან მერე ის პანჯერა ჩატეხილი იქნება. მოკლედ მეგობრებო, აქ შევაგროვო მოკლედ შესაბამის პროდუქტებს და დაგიბრუნდებით ეგრევე. დაგიბრუნდით მეგობრებო, როგორც ხედავთ, ვაგრძელებთ ვიდეოს გადაღებას და ხო უკვე შევაგროვე ოთხი პროდუქტი, აი როგორც ხედავთ, ორი კალადაში მიდევს და ახლა ავიღე დანარჩენი ორი და ბოლო პროდუქტიც, აი რომელიც უნდა ავიღოთ, აი ის არის, მე ხუთი პროდუქტი უნდა გქონდეს, როგორც ყველამ ძალიან კარგად ვიცით უკვე ამ თამაშში. ხო ეს აი ამ ძალის აღების დროს ეს პროცესი არის. ვახ, ვერ ავიღე. აი ეხლა. ე ავიღე და всё. Stop, stop, stop it right now, bro. Please. Okay, короче. აუ, stop. იმენა დავიყალე ძმა და აქ რატო ვერ გავდივარ? გაჩე. აუ, ეს ესენი გამაკლდებენ იმენა. ეხლა გააჯვი აქედან. და ეს შადე წესიერა ცოტა. აი ესე. მურაბა ხარ თუ რაც ახლა ეს შენ. იდი, всё, ჩაიკუზე. და აი ეხლა იქნებოდა ნორმალურად ჩაიდოს, всё, ეგ არის. მოდი ხალხო ცოტა თამაშის ხმა დავუმწიე, უცბად რომ ამათ ხმაც ტვინს ბურღავს ცალკე და აუ ეხლა მალე ჩაეტიე, всё, ეგ არის. ეხლა აი ეს მინდოდა მე ზუსტად მეგობრებო, იმიტომ რომ ეს კარგი არის ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ესე რო დაალაგო მინიმუმ, აი ეს იმდენი შანსი მაინც ჭირდება უკვე რომ ანუ ესენი გადმოიფანტონ რა კალათიდან და წაგან ისე გაიჭედნენ თუ რაღაც მოხდა ეგეთი მსგავსი რომ ანუ ეგრევე ამოხტნენ ანუ კალათიდან და ეგ არ გვაწყობს შემდეგზეც. შემდეგი ვიდეოებისთვისაც ეგრე აღარ უნდა მე თვითონ გაითვალისწინეთ ეგ. რჩევა ჩემგან მეგობრებო, ვინც ვა, Hello Neighbors თამაშობ ჩემს ჩემსავით და მალე ავიღოთ ესენი თო შეიძლება გაქრეს აქედან ვაფშე მერე. აი თქვენი ამან ხო ტვინი გაბურგეს ცალკე. ბიჭო რა გინდა ვა? არ მომასვენეს ტვინი. აბა კი, ოი! უყურეთ ხალხო ეს მოდი დამიჭი. აჰა, დავაჭერინოთ, მოდი ამას თავი რომ იქ ტვინი აღარ გაბურგოს მერე და მალე ავდე ჩვენ კალათზე და გავაგრძელოთ ჩაბარგება რა. აუ, გაეტიე რა. აი ჩემი პერსონაჟი კიდე რაც გაიზარდა იმის, ეს მგონია ყველა გამაგარდება უკვე. იდი, ოპა. всё. ჩაიკუზე, всё. სადაა ჩემი კალათა ამას უყურეთ ძმა. აუ, გადი ძმა, მომწყდით იმენა თავიდან, ამ ესე ხო ვერა და ვერ მოვიცილე. ო ხალხო, ბოდიშით ამათ განწვალები, ამათ გაქცევის წვალებას გაჩვენეთ, მაგრამ არ მინდოდა რა, დიდად ვიდეოში ეგ ჩამესვა, მაგრამ იმედი მაქვს მალე მორჩება ეს წამება. ამიტომ არ მიყვარს აი ამ ძალის აღება ხოლმე პირველი, იმიტომ რომ ყველაზე ძნელი ძალა არის ჩემი აზრით, ანუ ასაღებად აი ამათ ხელში მით უმეტეს და აი ყოველ წამში ერთხელ ხან რას აკეთებენ, ხან რას, ხან რას და მოკლედ კაროჩე რა. აიდე. არ გადმო მომწყდი ძმა. აი ესენი რატომ მომდევენ აი იმენა ტყუილი უბრალოდ რო იციან რომ ვერ დამიჭერენ, მაინც ვერ გამხვდები უბრალოდ. აუ შენ რაღა გინდა მაგიდან უბრალოდ. აი რა გინდა ძმა? გავიგე, ვერ გავიგე რატომ მოდივენ ახლა ტყუილი უბრალოდ. всё, ეს ჩავუკუზოთ. ადე! ადე და წავალ, ვინმე არ გამოიყევა პროდუქტები და სხვენაირად მიდივარ წინ და წინ, ხო არ ვხვდები. მოდი, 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 მოდი. მეგობრებო, ბოლოს დავალ და დაგიბრუნდებით რა. დაგიბრუნდით, როგორც ვარ, მოვედით. უკვე ხო კონსულტანტ თან სადაც უნდა გავატაროთ ეს უკვე ჩემი ნივთები და ხო ასეთი თითი ტექსტურების ბოდიშ მეორე აი ამ ნაწილში უკვე რო შემოდიხართ რა, აი ამ რაღაც მოსახვევი ნაწილი რო არის. აი იქიდან რაღაც ტექსტურებს სჭირს ამ hello ამ განახლებას თუ ვერ ვთქვი hello neighbors. ამ განახლებებს რაღაც დაიმართო და მოკლედ არ ვიცი რა და მოკლედ დიდი ბოდიშით რა ამაზე და წავიდა. მიდი აბა. მწვანე, მწვანე, ხუთი მწვანე ვერ ერთოს. მწვანე, სამი, ოთხი, მწვანე. მეხუთე მწვანე, კარგად იყავით. გავკეთეთ, ხო კალათა აქაც არ არის, ვთქვათ, ეგრე წამოვიყვანოთ ბოლომდე და დავტოვებ, შეგვიძლია მანაც და ეგაც ეგრე ძლივს გამოვაღწიოთ. აქედან და ეხლა მეგობრებო მინდა რომ მოკლედ ამ ვიდეოში უცბად ავიღოთ რამოდენიმე ყველაზე კარგად რა განსაკუთრებული ძალები, რაც ანუ Hello Neighbor-ში როგორც იცით გვჭირდება და ასე რომ მოკლედ უნდა გავაგრძელოთ თამაში ისე რომ მოკლედ ყველაფერი მშვიდობით დასრულდეს და როგორ მოხდა დაბლა არ გამაჩინა. ნაის ნაის და ხო აქ არის ტორტი, ნამცხვერის თუ ტორტის ნაჭერი და ერთი თეფში ასევე რომელიც გვჭირდება. და მიწუდა კიდევაც. ნაის. მსროლელი ვარ ნომერ პირველი ჯერად გებიც. გადავარ და ოპა! აქ უკვე თრანოაის გააქტიურება გვიწევს. მოდი ავიდეთ ტრანოაის გასააქტიურებელ ადგილთან და მიხედოთ მაგას. აქ და უოუ! Nice jump. Nice jump, bro. ნუ თედო უფრო სწორად. ამ შემთხვევაში კიდე TMG რო დავმატო და ეგრე. უფრო უკეთესი გამოვა, მაგრამ მოვკვდით. კაი, მოკლედ ავალ მეგობრებო ტრანოის გასააქტიურებლად ამ ნაცხვრის ტორტს და თეფშს დავდებ და დაგიბრუნდებით პირდაპირ. დავბრუნდი მეგობრებო, როგორც გავაგრძელეთ ვიდეოს გადაღებას, დავდი აი ეს ნამცხვრის ნაჭერი თუ არა, უფრო ტორტის, იმიტომ რომ ტორტს აგავს და ხო ეს თეფში ასევე რომელიც უნდა წავმაგო ხო. ხო ყველაფერი რიგზეა როგორც ხედავთ და ხო აი აქედან რატო არ გავააქტიურეთ წეღან რო ამოვედი, არ ვკითხოთ უბრალოდ, იმიტომ რომ თითქმის ყოველთვის ვააქტიურებ ხოლმე აქედან როცა ავდივარ ხოლმე და ეხლა რა ჯანდაბა დამავიწყდა, არ ვკითხოთ უბრალოდ. აი გავაღოთ ეს კარი ესე ჩადი დაბლა. იმიტომ ვაქტიურებ ხოლმე სულ აი ამ მხრიდან, იმიტომ რომ მეგობრებო, შესაბამისად ანუ გვიწევს, ანუ იქიდან მე ჩახტომა გვიწევს დაბლა, რომ ამოვიდეთ კიბეების მხრიდან თუ რაღაცები მაგადაგვარად. და ვოუ, ნეიბორმა ფანჯარა ჩამიმტვრია აშკარად. ნუ ფანჯრის ხმა იყო. ნუ აქ რა გვაქვს არ კითხოთ. იმიტომ რომ აი ამ ტრამვაიზე რავი რაღაც სიმართლე გითხრათ, არაფერი არ, ანუ არ კეთდება რა დიდი. და ეხლა დავზადნოთ მოდი. და შევაყენოთ აი იმ ნაწილში, სადაც ჩვენ გვჭირდება ყველაზე მეტად. ადი ცოტა. всё, ეხლა. ეგ არის, გადავედეთ თხილად, ასე თუ ისე მაინც. ეხლა აი აქედან, აი აქ ყუთი, რატომ ავიწყდება რომ წამოვიღო ერთი მაინც მინიმუმ, იმიტომ რომ ყოველთვის მე ზემოთ ავდივარ, რადგან ხო, აი იქ ფანჯარა ჩამომტვრიო და მერე შევიდე ტორტის თუ ნამცხვრის ნაჭერის ასაღებად. და მივწვდი? კი ბატონო, რელსებზე დავჯექით, კარგი იყო. ნუ მე თუ თავს მოვკლავ და ეს თვითონ დაიძრება მეგობრებო, ანუ ეს ისე სამუდამოდ გაჩერებული არ დარჩება, ნუ გულეთ მაგაზე. და ავიდეთ იქნება და აქამდე ვიფიქრე, მაგრამ არ გამოვიდა. კაი, მაშინ ფეხით უნდა ავიდე როგორ გავაღწიო. აღდენ შემოვა. გამოვრთოთ და ჩავრთოთ და ახლიდან გამოვრთოთ, მოდი ჯობია. ნუ რატომღაც ჩართულ გათიშული არის ხოლმე ყოველთვის უმეტესად ვა შიტ. ხო, რაღაც უკვე მივხვდით რას. მე მგონა სახლიდან დამინახა ტიპი. ყუთები ავიღოთ და წავიდეთ. მოკლედ მეგობრებო, შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, რომ ვიდეოს დალაიქება არ დავაწყდეთ, არ ვიდეოს დალაიქება არ დაგავიწყდეთ, აქციის გამოწერას არის ლაიქის გააქტიურებას დავაყოვნოთ 15 ლაიქს და ხო დაიდება შემდეგი ვიდეო უკვე ფართი 9 სეზონი 2 Hello Neighbor-ის და მოკლედ ეს მოდი აი აქ და აი ესე და იმენა მომჭიდავე მოჭიდების იმენა პრემიერ-მინისტრი ვარ დედას გებიცებით იმენა ვაღიაროთ მაგაში. იმენა ერთი აქ და всё ჩათვალე, всё მოეჭიდები სულ თავისუფლად ამ ცხოვრებაში ყველაფერს. მოდი სანამ ლუჩით გავაღებდით აი მაგ კარს პირველი რიქი, მოდი ავიდეთ ნელა ცოტათი, აი აქამდე ამოვაღწიოთ ჯერ და ეს გავაფუჭოთ ჯობია და ტორტის ნაჭერი არ ჩავაგდო შემთხვევით, თორე გავგიჟდები. მე გადამუშავებულს კი ჩამოვიტან იმ იციდან საიდანაც ვიცი ანუ. აჰა ეს ყუთი ამისთვის სჭირდებოდა გაფუჭებულიყო ეს და ხო გრენქი ჩვენია, ანუ მწვანე გასაღები და აუ რამხელა ბუჩქია. Fuck. აი ამ ბუჩქებს იმენა ვერ ვიტან. ვაუ, შიტ. ბოდიშით ხალხო, კინა შევიგინდე. ცენზურის დარღვევა არ მინდოდა მაპატიეთ. ოპა, გადახდა. ოპა. კარგი იყო, კარგად ჩამოვედით. ავედით აგერ და გადავხდით აი აქ. დაგვენახა და ნახეთ მეგობრებო ტიპი სად არის გამოსული. ნახეთ ეს პატარა რონალდინიო. რა ვახარ, მოდი დამეწი. ჩავარდა ტიპი. ლოლ. ლოლ ლოლ ლოლ. ხმაც რო არ იყო ისე ამოსულა თურმე. ოკეი, დაბლა უნდა დაგველოდოს? კი ბატონო. გველოდოს ჩვენ მაინც არ დავხვდებით. ეგ ნუ ხო დავხვდებით, მაგრამ არც თუ ისე დიდხანს დავხვდებით. არც. ვოუ, უკვე ჩამოსვლა. მისტერ ვინსი, ძალიან მომენტები მოგვდით. დაიწერე თუ შეიძლება. პირველ რიგში. მაგ გუზდელობაში რო ჩამოქარცვა, ეგ ეკუთვნის ნამდვილად. და მე ეხლა თავი ენერგიის ჩასართავად გაიქეცი თუ მე აღარ მომდებ. ავედით მეგობრებო, უკვე როგორც ხედავთ, აი აქამდეც და ვაუ, იმენა სუპერია რა, რასაც ქვია. აი ესე დავდოთ, აი აქ და წესით უკვე, ნუ ხო, ერთი ხან გვჭირდება და ეგ არის, რომელიც ვიცი სადაც არის, უბრალოდ ზუსტი ლოკაცია რა, ანუ ადგილი მიმდებარეობა არ მახსოვს სიმართლე გითხრათ როგორ მართლა. მესამე ტორტის ნაჭერი თუ ნამცხვრის ნაჭერი გვაქვს ჩვენ. აი სადღაც აი აქ, აი ამ ნაწილისკენ თუ სწორად მახსოვს და ხო, გავიხსენებთ ამ მეგობრებო ნელ-ნელა და მოვიტანოთ, მე როგორც კი გავახსენდება. ხო, გავახსენე და აი ის, აი გიტარის ოთახი სადაც არის, ხო იცი მეგობრებო, აი მზის ოთახში რო უნდა შევიდეთ, აი მანდ. აი მანდ არის და მოკლედ ერთი გლიჩი ვიცი, რომელიც ძალიან უკვე ძველი არის ასე. მე თუ მკითხავთ და მოდი ეგ ვცადოთ, გამოვიყენოთ რა. რა მოხდა? Really? რაღაც გლიჩი არის მეგობრებო და შეგიძლია მაგ ბაგით შეხვიდე რა მანდ და ეგ ბაგი მინდა რომ ვცადო იქნება და გამომივიდეს თქო. და მოკლედ აი აქედან გადავიდეთ, შემდეგი უკვე აი აქ და გავიჭედე. მგონი, არა, არა. ვაუ, კაი ადგილზე ჩამომსვა ამ ეტაპისთვის და ლოლ. ლოლ ლოლ ლოლ. კაი, დაგვიჭირა და მაინც ამ ვიდეოს გაგრძელებას ვფიქრობ, აღარ აქვს აზრი დიდად, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი რაღაც გავაკეთეთ უკვე, კარგი, ცუდი, არა ცუდი მგონი არაფერი გავკეთებია, მაგრამ კარგი ხო გავაკეთეთ, რაც ცუდი თუ არ გავკეთებია ამ ვიდეოში. მოკლედ მეგობრებო, უკრასრათ, მოკლედ მეგობრებო, დღესაც სულ ეს იყო ამ ვიდეოში. ნუ ხო ძალიან ბევრი რაღაც გავაკეთეთ. ისა ხო ცუდი გავაკეთეთ, აი ეს ხო უფუჭეთ მისტერ ვილსონს ბატონს ოღონდ. და მოკლედ ეგ იყო და ეგ თუ არ ვცდები მარტო და ერთი ის ყუთი რო ვესროლი სახლში თუ კლუჩი. ეგ იყო ჩვენი სახლიდან ცუდი საქციელი. კაი მოკლედ მეგობრებო, დღევანდელი ვიდეო აი ეგ დასრულდება მეგობრებო, იმედი მაქვს მოგეწონათ. მოკლედ დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი, ასევე გააქტიურეთ ზარისღლაკი. და მე კი გემშვიდობებით, ავიყვანოთ ეს ვიდეო 15 ლაიქზე, შეხვდებით უკვე მომავალ ვიდეოში. კარგად იყავით, ბრძანდებოდეთ.